მშვიდობის მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. აი ამ არაჩვეულებრივ დღეს მე მინდა გამცნოთ, რომ იწყება ყველაზე სასაცილო, ყველაზე გასართობი გადაცემა ანეკდოტების შოუ. მოკლედ დღეს 29 დეკემბერია, სულ ცოტა დარჩა ახალ 2025 წლამდე და ბევრი ფიქრი არც დამჭირდა, როგორ გავაციოთ ეს წელი, როგორ და თუ არა ეს არაჩვეულებრივი ადამიანები, არაჩვეულებრივი პროფესიონალები, მოკლედ ბევრი საუბრის გარეშე სტუდიაში მინდა მოვიწვიო ნიჭიერი ხალხი, პირველ რიგში ჩემი მეგობრები, უმცროსები, უფროსები, მოკლედ ვისაც ერთადაც გავატარეთ თითქმის ჩემი შეგნებული ცხოვრება, აქედან გახლავთ, მოკლედ დეტალებზე რო შემოვლეთ, თვითონ მიხვდებით. მიხო და მაროს თქვენთვის საყვარელი სერიალის მსახიობები მინდა მოვიწვიო სტუდიაში, გთხოვთ? გეგე სულხანიშვილი, ჩემო ძვირფასებო, დამდეგს გილოცა, ქიშვარდას ბიჭი, ჩვენი უძვირფასესი და არაჩვეულო ჩემო ძმაო, ჩემი ძმა, ბეგალა, ყველასთვის საყვარელი, ჩემი რატი ტვირდიანი, დაბრძანდით. ესე იგი, ბიჭებო, ასე იყო თუ ისე იყო, ეს 2024-იც უნდა გავაცილოთ სულ რაღაც 2 დღეში. ამიტომ როგორც ჩვენი წინაპარი იყო და მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის, იმიტომ რომ აქამდე მოვედით და პირში სული გვიდგას. ყველაფერს თავის წესი და რიგი აქვს. სირთულეებიც იყო, რაღაცა გულისტკენებიც იყო, ბევრი სიხარულებიც იყო, მაგრამ თავარი რომ ცხოვრება გრძელდება და ღმერთმა დიდხანს გააცოცხლოთ და დამდეგს გილოცავთ ბედნიერები, ჯანმრთელები და რაც თავარია თქვენი დღევანდელი აქ მოსვლის მიზეზი არის ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი სერიალი მიხო და მარო და მისი გმირები და ეს სერიალიც მინდა ვამცნო ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს, რომ 2025-შიც უკვე მესამე სეზონს იხილავენ პარასკევს, შაბათს და კვირას. იმდენად მოთხოვნადები. წარმატებებით მოსწევია. გეგა, ჩემთან ნამყოფი ხარ ანეკდოტებში. გეგე თავისთავად ქიშვარდას ბიჭი რატიც. მოკლედ დაიწყე, გეგე და მიუყვეთ რა, ეხა ამას აღარ უნდა ბევრი ლაპარაკი. მაგრამ სანამ მოკლედ მაინც განწყობაზე რომ მოვიდეთ, არაჩვეულებრივი დუეტი ლეონი მოვიწვიოთ და ერთი გვიმღერონ, რომ კარგად აგვაფორი აქვს. ბატონო, კი ბატონო. ხო, ბატონო შესანიშნავია.